to welcome you. Nice to meet you. Thank you very much. Senator Shahintanats, the senator Rishtanats, იყო განხილული ერთზე იგივე საკითხები. Ეს არის საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია და თხოვნა ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ ხარი დაუჭიროს საქართველოს ნატოში ინტეგრაციის გზაზე, განსაკუთრებით 2014 წლის სამიზე. Გარდა ამისა, მათ აინტერესებდათ რუსეთთან ჩვენი ურთიერთობა. Მე რასაკვირველია, მოუთხრე მათ იმის შესახებ, თუ რა ხდება ბოლო პერიოდში საქართველოში რუსეთის მხრიდან.